ça vient poser les trois bas. Je peux tout ce qu'il faut. Regarde, c'est juste. გამარჯობა ჩვენო გულშემატკივრებო კეთილ გადამენებო გამარჯობას გესურვებთ ჩვენ ახლა ვიმყოფებით თავშესაფარში და დავაზობ პირდაპირ ჩათვას თავშესაფრიდან ახლა ვართ ერთ-ერთ სტაციონარულ ბლოკში სადაც არიან ტრავმირებული ძაღლები ხოლმე მინდა რომ გაჩვენოთ თითოეული მათგანი შესახებ მოგიყვეთ ეს წარმოიდგინეთ ქუჩიდან შემოვიყვანე ძაღს, რომელსაც გადატანილი აქვს ვირუსული ინფექცია და დატოვებული დარჩა ესეთი ეგრეთ წოდებული წიკები. ხო და მაინც იმშობი არა აქვს, ჩვენთან იმშობი არა, იმიტომ ვირუსული იყო და შემოვიყვანეთ. მე ყავსა ეს ლეკვები, ესე იგი. საოცარი რამ ხდება, ძაღს, რომელსაც ეგრეთ წოდებული ჭირი აქვს გადატანილი. იმშობი არა და ეს ორი ბუთქუნა ლეკვი ყავს. და გარდა ამისა ეს ერთის მიუსვით ქუჩიდან მოიყვანეს ნაგავში იყო გადაგდებული აი ეს ეხედეთ აი ეს ნაგვის ურნაში იყო გადაგდებული ეხედეთ ახ რა მაგარი ტიპია ფედალია და ნაგვის ურნიდან ამოვიყვანეთ მოგლეთ და მიიღო ამ ძაღმა და აჭმეს ძეს და გადააჩინა ფაქტიურად რა სხვისი შვილი მიიღო ამ ძაღმა ესკენ მოგეხსენება თიცით აი ძაღლის შესახებ რა მოვედი ძაღს რომელსაც მანქანა ფეხი მოაგდიზე ოპერაცია გაუკეთეთ და უშუშდება ჭირდება აი ეს მეორე ახალი ტრავმირებული ძაღლი არის შემოყვანილი მასაც მანქანა დაეძახა და აი საჭმელი გაქვს ბადრი მომეც გადაცვალე ძაღლი ესეთი შემო ძაღლი მომეც ახლოს დავდო ფეხი შენ საქმეს ფეხი არ იტკინო ქენი თითო ფეხი ტრავმირებულია ქეთის. ხო, რა ვიცი, ეს ახლა დაქტა. ეე, შენ როგორ იზე გიძიღარ, მოდი მოგებერე, მოდი. კარგი, კარგი ხო, ნუ კარგი, ნუ ახლა დო ბარა გაქვს, ვიცი ადამიანი. ამას მანქანა დაეჯახა და ნუ შუშდება. ხერხემალი ქონდა თითქოს დაზიანებული. რენგეზე, მაგრამ სასწაული მოხდა და დაიწყო განათათებით მაინც მოძრაობა და არა ადამიანის ძობა, აი მას დაუდგე და მიდი. ის გამოწე, მშრალი გამოწე დაუდგე. ხა, კაი, ხა შენ აღარ მოგეფერე. კაი, ნუ გაშინია, ხო? ძობა ხონდა შემოქრე შეკეთე. გაჭა, არა, ხო შენ არ გაშინი, გაჭერდა. გაჭერდი შენ ლაზერებო. ხო, მოგიყვანე დიშველი სიცოცხლე გაჭერდეთ. რა. აი ეს კიდე ერთი მანქანისაგან დამტრეული. ჩვენ სულ გვაქვს 6 ესეთი ბლოკი, სადაც ტრავმირებული ძაღლები არიან. რა ვშე ბებეროში, ეს კიდე ჩვენი ბებერი კურცხალი არის, შეხედეთ ახლა რა ლამაზია. დაბა რატომ მიატოვა პატრონო, იმიტომ დაბერდა. 12 წლის არის და აქ არის, ეს ჯანთელია ყველაფერი, მაგრამ ბებერია მოძრაობა უჭირს და აქ არის ჩვენთან. აი, აქ უკან გასასვლელი ეზოა და დადის. ბადი, მე დიდი ჯამი და როისენი შევაგროთ ჩაბი და ზევით უნდა ავიტანოთ გემს. კარგი? დავარი ჯამი გინდა ესე? მაგაში, ხო, კაი, მაგაში ჩაერთო სა. დავარი, ხედი გამოუცვიდე ესე სუჩაღარი რა. ბადი, მანქანაში თვალი დიდი ჯამი, ხო შემოვიდანე, ჯობია რომ მანქანაში შემოვიდა. თქვენი გადმოვენას თუ თაკ, აი შეხედეთ, აი აგაც საწყალი ესეთი. ცოტა ბუზემა შეგვაძლევა, კონდიციონერი კი არის საწყალი რა. ვაი ჩემოდია, მაგრამ არა შეს. მოდი ქეთია ჩვენ ეს. აი ნახეთ. ქუჩის ზაღლი, იმიტომ ლაპარაკობ მე რა, ქუჩის ზაღლი. არ უნდა იყოს ქუჩაში თქო, ქუჩაში ზაღლი არ უნდა იყოს. რატო არ უნდა იყოს? აი თუნდაც იმიტომ შეხედეთ, ნახეთ აი რა დღეშია ეს ზაღლი. დაეჯახა მანქანა. მიიღო ტრავმა და რომ არა ჩვენი თავშესაფარი. რა ბედი, რა, ой, ზაღლი კიდე. მოდი, შენს მოგეფერები, მოდი. და აი ეს
ძაღლი მოხვდა თავშესაფარში ჩვენთან, ამოვიყვანეთ. გუნალოთ, მეჯიზვალი აქვს აქ მოტეხილი, პარალელურად შეუხორცდება კოჭლობით ივლის, მაგრამ სიცოცხლეს გააგრძელებს რა. მოდი აბაყავით, აბაყავით ამენახი რა, რა შესაძლებელი. ქუშაში რო დარჩენილიყო, აი ამ ტრამი და აი ჭრილობით მოკდებოდა საწრალი და ხა აი ვაჩუქეთ სიცოცხლე. აი ეს საწრალიც მოდი ჩერდა, მოდი, მოდი. ნუ გეშე, კარგი ყავი, ყავი, კარგი. ამას მანქანა დაარტყა, სუბუქი ტრავა ქონდა, არაფერი არ აქვს ეროზული ცოლახანში. გადავიყვანთ უკვე ლევკების განყოფილებაში და თუ გავაჩუქებთ, გავაჩუქებთ. თუ არა, მერე გავუკეთებთ. გავასტერილებთ და ყურზე პლასმასის პირკას და მივამაგრებთ რომელიმე ქუჩას. აბა სხვა გზა არ აქვს, რამდენი ძაღლი უნდა დაიტიროს ჩემო თავშესაფარმა, ხო ამას. რამხელა რესურსი ჭირდება ფინანსური, ხო და მე ერთი კაცი ვაკეთებ ამას სამწუხაროდ ჩემო თხოვნამ საზოგადოების მისამართით რომ დაგვეხმარეთ თვითონ არის ჩაგვერიცხეთ. ის ერთი დარის ენანებად თქვენთვის რა, ისე საწრალი პენსიონერი თუ შეიძლება. ამიტომ ჩემი თხოვნა არის მიმართავ ყველას, ვისაც ელემენტარულად გული შეკტივათ აი ამ ქუჩის ზაღლებზე. რაოდენი ჩემთან არიან თავშესაფარში სხვადასხვა ტრამვებით. თვითონ არის ჩაურიცხეთ. ეს ამათხმარდებათ. და ნახავთ თქვენ მე განახეთ პატარა ექსკურსიას გავაკეთებ და განახეთ რამდენი ზაღლია თავშესაფარში და რაო მოდი შესაძლო მოდი აი ესა და აი ეს საწალი ლეპი მოდი აბა მოწე და ის საცეთა ბადი წყალი მომიტანე გენაცვალე დაუდი ამას საჭმელი ჩაუდგის ჩაუდგი ცოტა ჩვენი ფეისბუქის გვერდზე არის გამოქვეყნებული ანგარიში და აი ამ ანგარიშის მოდი მოდი შეძლო მოდი ეგტერე ეს და აი ანგარიშზე შეგვიძლიათ ჩარიცხოთ ყოველი პოსტის ქვეშ წერია ანგარიში ჩემთა ვეღარ მოიყვანს ზახს. იმიტომ გადატენილია თავშესაფარში ადგილი არ არის. ნახავთ ახლა დაათვალე არის და შეხედოთ რა ხდება თავშესაფარში. სანამ არ მოხდება აქედან ადგილი სანამ არ გამოთავისუფლდება, მანამდე ზახს ვერ მეღებ სამწუხაროდ. წავით, მოდი. ე, მოდი. ზაღლები რატო ექექებენ? იმიტომ ექექებია, რომ სამხულია და ზოგს რაჭის და ზოგს რომელი ტილი აქვს შესეული და ზოგს ტკიპი აქვს შესეული. ქეთიას მომარდა, მოდიენას ვერ გავისწორებ. აქ ვამუშავებთ მართალია ჩვენ კრეოლინით, რომელიც უებარი საშუალება ტკიპების და წილების, მაგრამ მაინც შეიძლება ერთი ორი წყელი შეესიოს. ან ძველი ნაკბენი კონდეს და იქეკებია. რატომ მოვიდეს? მე ისე დავიყავი, მაგრამ ფრთა მოვიდეს. კი. ხო. ასე. იბაზერო. ოკეი, ნუ ლეფსი. კარგი, ახლა გავაგზავნებ ჩვენ გადავალთ უკვე. აი ამ სტაციონარის უგანა მხარეს ეზოს. ბადი, ფორტეჯგა ღია დაუტევ და კარების. წმილიანი ჯამი, პირიქით მიაღოდა გენაცვალა. არასწორად გააკეთე. ჯამი გამოწია. აი როგორც ვაკეთებ თქვენ, აი ეგრე. ნახე რა კარგად დადგა დაიჭერე. მოდება გავაგზავნოთ. ეჰე, მოვედი, მოდი. აი შეხედეთ. ნახეთ ეს აღლი ვისაც გეცნობათ, რა ვიცი. თუ ადევნებდი თვას სამი თვის უკან შემოვიდა ჩვენთან ეს აღლი თბილისის ზღვიდან. მოდი, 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 მოდი. ნიკო არიჩხუ, ნიკოს გავუყიკარებ განახვიდა, მაგრამ მოდი, შეხედე, ნახე რა ხელა, ნიკო. მოდი, აკ, მოდი, აკ.
ამას ნიკო ქვია, იცით ეს აღლის ვინს? ხო, მოდი, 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 მოგცებო ახლა. მოდი აქ, მოდი, დაგიხე, წამოდი. წამოდი, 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 წამოდი. აი, რამხელა ზაღლი ახლა, ეს ზაღლი. ბადი, კარები დაამაგრე, გენაცვალი აქ დავდოთ. ეს ზაღლი ხო ცოდო არის თავში საფაში. აი. მოდი, მო, მო, მო. ნუ შეგაშინა ახლა, მოდი, გამოდი. კეთე. ბადრი. იმ ზაღლის წერილი ხო გესმის ახლა? რატო იცი? ნუ აკეთებ ეგეთ რაღაცას, მოდი. როცა მე ამ დიდას უღრიდი საჭმელს, ხო? კარგი, მოდი, ნუ ტირი ხარ ახლა, გეყოფა. გაგიბრაზ და ნუ მოჩა რა უშავს. ხო, ნახე როგორ ტირის ახლა შეიძლება. ვერ გამოიყვან სანამ ეს აკეთებ, განებით, მოდი. აი დაგიწარე აქ. მოვედი თქვენთანაც ხვევით. შენ შეგიძლია გარე გახვიდე. არ მოდი აი აქ. მოდი, აი, და ჩა. აქ ყავ ჩვენ ორი ბრმა ზაღლი. ნიკო, გადი ახლა შენ ზევით. ორი ბრმა ზაღლია. აი საცოდავები შეხედეთ. რომლების მარტო ყნოსვით ზნობენ სად არის? საგვებირო ჩამოდა. სად არის? ანუ დალიო, რა, რა გინდა? ნიკო, ნუ ხარ ესეთი ფიჟი და მაიმო, ხარ გაგტყება ვიცოდე. მოდი გავაგზავნოთ ახლა ჩვენ. ეს გარები არა, მე არ მითქვი ეს გარები. ის გითხარი მე და ეს დავგედო სადა. დავი, დავი. კეთ ეს კარგი ეს იყოს, იყოს. სამედი, გადავედით ახლა მეორე. რა გინდა? ყუშა და რატო? ეს ლობიო რომელი რესტორანიდან წამოიღეთ? როდის იყო ძალიან ლობიშამდე. მოვალ ყველასთან. ესე უნდა იყოს, ესე რა წერილი იყო და იმიტომ იყო რომ ციხერი არ გამოვა. ფორტეჯი გაიე ხო რა ის? ძაო პატარება. სიყვალ ერთად როგორ შეყოჟები შეხედე მოდი. აი აქ არის ასევე ტრავირებული ძაღლები. ტრავირებული არა უბრალოდ ძაღლი რომელიც ვირუსით არის დაავადებული და უგეთებთ ანტიბიოტიკებს გადასხმებს და გამოვაძვრინოთ აი ეს უბედურებისაგან და აბა მოდი გინდა შეჭავთ მოდი მოდი აი ჩამოგიყრით. შეჭავეთ ახლა, მაგრამ ესე არის ესე გაბოტკუნებული და მაძრები რა, აბა ხოვეში წაიგები. ჩავა. ბადრი. ჩაბიანი გიორგიანეს მოლე. ჩავა. აბა გავიდეთ ახლა ორ განაფარეს აი ამაზე. შემიგროვე, დიდი გამარჯობა. შეცოდა დატოვე ახლა. დატოვე ცოტა და ცოტა. აბა მოვედი, მოვედი ახლა, მოდი. აბა რა რამდენი გაქვს ახლა დარჩენილი საჭმელი? აი ახლა სულ ვირუსიანი ძაღლები არის, რომლებიც გადიან კურნალობის კურსს. მოგეხსენებათ რომ ვირუსიანი ძაღლი ძველად იკურნება, მაგრამ ჩვენ ვაზნებთ ჩანს რომ განუკურნა და ყველაფერს ვაკეთებს. აფაუდე ჩვენ და ყველა ძაღლი ჩუქება, და ჩავიდეთ ჩვენ. აჩერდი. მე რა გითხარი შე? რო ჩანს ყველა ხარგვიში ახლა? და ახლა იქით, ჯოხი მომეცეთ. დაანებებში წადი. ხოლე. შე გაგიშვე ფიცოდე, გაგაგდე ფიცოდე, საერთოდ. იმიტომ სულ შენ ჩუბობ, სულ შენ ჩუბობ, გოგიდარო, ჩედარიო, გოგიდარო, ჩედარიო. გოგიდარო, ჩედარიო, იცი. აღარიჭგო, ნუ ჩუბობ, ნუ ხარ ჩუბისთავი, თორე გაგიშვე, ვიცადას გასერირებული ხარ და შემიძევკე, მიგამაგრე ფიცოზე. სამო. სანუ ეჩნობ, რაგინა სულ. აი ყველა ზაღლი ეს მე ლაპარაკე მომკლეთ რა. თქვი და დასხოვეს. ლაიკა რა ხოდი, როგორ ახალა? ვერ გაგაჩუქეთ შე ხო? რა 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 რა
აი ყველა ესე მელაპარაკება რომ მომდივარ და ყველა მეხვეწება რომ იქნებ გაგვიშვათო კაცო ქუჩაში გაგვიშვათო რატომ აღარ არის ჩემო დარგება ჩუბი ჩუბი არ გამაგონოთ კაცო იმიტომ არ არის რა ცოტა ხანი დაგასვენეთ თქვენს და მაყურებელი საზრი არ არის ყოველ დღე და მე მირჩევნი აი აქედან ჩაგერთოთ და გაჩვენოთ თავშესაფრის საღებავს პერიოდულად ისაც იქნება და იქიდანაც შეგავტყობინოთ გზა თავშესაფრიდან ჩვენი თავშესაფარი სიახლეების შესახებ მაგრამ ეხლა უბრო თვალნათლივ ხედავთ ხო რა ხდება თავშესაფარში კეთილი ზაღლები არ ჩვენი მეკნება ჩვენი დაცო ჩუბი არ გავიგონეთ კი არა აი მეშინეთ ერთად კარგი, მიყვარხართ რა, ძალიან კარგი, გაჩერდი. აი ეს არის 46-ში ჩვენი მონასის ზაღლია საწყარი. ქეთი, მერაბი რატო არის გულში? რა მოგა? ეს მერაბი შემა გამირა, რა მაინტერესებს რა. არსობა მაინტერესებს, იმიტომ ეს არ არის ალბათ კომერციული ორგანიზაცია, არც ის. ჩემი ფულით ვხდი, იმიტომ რომ მოვიდეს და როგორც ასაგებია ხო გითხო მე მაგის აფერისტობა ხო არ მაინტერესებს რა კარგი ეს რომელი ძაღლია ხო ხა ხლართა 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 შესაძყალი ხლართას ძალიან უდათ აქვს საქმე, იმიტომ რომ რა შევძელით მოწოცხლეთ. რა კიდე, მოდი, მოდი ამას. აი შეხედეთ. მოდი აქეთ. აი ეს არაჩეულებრივი ზაღლი, ნახეთ რა მაგალითია. მოდი, გამოდი შევცადა ხარ, და დაბა, მოდი, მოდი, მოდი. აი წადი გარე თქვით. ქართული ქოსა ნაგაზი არის, ძალიან მაგარი. გასტერილებული ზაღლი არის. კასტაცია გაკეთებულია. კარგი, მოდი მაშინ უკან ამხარეს გავუშვათ. აბას უკან უშვებთ ხოლმე? ამ ზას კეთი? დაი, მოდი მაშინ. დაი, მოდი, წამოდი, მოდი გამოგიშვა. გურია რა გინდა? აბა მოდი. და ნახეთ ამ ხელ ადგილი გაქვს და შეგვი ალიკო რა გინდა ხალიკო ალიკოს მოედანზე რატო უშვით იქ მეოთხე მოედანზე კეთი ალიკოს აი ამ ახალციხე ხასხის აშენ ორი სტაციონარის გაკეთება დაიწყე და ეს მასალა სამშენებლო შემოვატანინდა და იმიტომ არის საქტორი ეს არის სასცენო მოედანი არის აიმგავლებ რა გინდა ხო კარგი კარგი ძალიან მიყვარს ხო გაჩედი ესაც ოდავის ურაკ არის. არა ჩუბოთ ეს. რა გინდა მეტყარი, რა გინდა? მითხარ აბა რა გინდა? რა გინდა? კაი, სად გადაგიყვანო ეხლა ამაზე კარგადია. გაგიშვა, გინდა იქითე. მოჩენი აბა. რა ის ესაც ხალოშე. აი როგორ მეხვეწება ეს ხაი, წამოთ. პირველ მოედანს გადაიყვანოთ ეს და. ბადრი ვისა ლაპარაკები? აი ჩართი და განახებ იმძავს. ვისა ლაპარაკები? აი აუშნეგობა ჩემო. ეს პირველ მოედანზე გადაიყვანეთ, რომ გაგიშვე, გაუკეთე პაუდები და დიახ, ხალო. ვერ გავიგე გენაცვალე, სადა ფავალა მითხრები, თავშესაფარ თამაზიო რელიზ ბარაშვილი. თავშესაფარში ვარ, აქედან გელაპარაკები, ზაღლების ფაში არ მესმის. ის ზაღლი, რომელიც მოიყვანეთ, მესამე ვოლიერში არის. თქვენ თუ შეგიძლიათ
პირდაპირ ლაივი რო ჩართოთ, ხო აი ახლა გამოჩნდება ცოტა ხანში შევალი, პირველი მოედნის მესამე ვოლიერში არის. ცოტა ხანში შევა და ნახავთ, მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ზაღლი რომ მოხდება აქ თავშესაფარში, აი ამდენი ზაღლი რო ამდენი ზაღლის ყეფა, ის ზაღლი რომელიც სახში ყავდა პატრონს და ბინის პირობებში არის გაზდილი. შეხმოდი. ემართება სტრესი. თუ შეეჩვია აი ამას, აი ამ ხმაურს და ამ ყეფას თუ შეეჩვია, მაშინ გადარჩება. თუ არა და მაშინ დაეწყება, ესე იგი, მოკლედ დეპრესია. ამ დეპრესიის გამო არც წყალს დალებს, არც საჭმელს არ შეჭამს. ერთი წამით მომისმინეთ, რო აგიხსნათ, რო იცოდეთ რა. ამ დეპრესიის გამო, ესე იგი, არც საჭმელს შეჭამს, არც წყალს დალებს. და სამწუხაროდ ამის გამო ერთ კვირაში კვდება ძაღლი რა. ხო და ეს უნდა იცოდეთ თქვენ, აუცილებლად უნდა იცოდეთ რა. აი ხა მე ცოტა ხანში გადავა პირველ მოედანზე, ხა ჯერ კლინიკის მოედანზე ვარ, აქ ძაღლებს ყოველ საღამოს მოდიოდი ხოლმე თავშესაფარში, ჩემი ხელით ვაჭრებ მეორე ჭამას ძაღლებს და თან უყურებ რომელ ძაღლს რა პრობლემაა. სახელი გამახსენეთ, მე დიქვია, ხო? მინდი, კი. თქვენ თუ შეხვა ჩვენი ფეისბუქის ესე იგი გვერდზე, თამაზელის ბარაშვილი დოქშორთა. აი ხა ლაივი გვაქვს, პირდაპირ ლაივი. ბევრი ხალხი გვიყურებს ხოლმე, ჩვენი გულშემატკივრ ვართ. ბატონო? ფეისბუქში უნდა შეხვიდეთ, კი, თამაზელის ბარაშვილი დოქშორთა. ლათინური ასოებით, ინგლისური ასოებით აკრიბეთ. კი. კი, კარგი და ჩვენ დაგერეგავთ. მე ინფორმაციას მოგაწურებ ზაღლის შესახებ. თუ ზაღს ესე იგი დაეწყო დეპრესია, ჯერ ვოლიერში იქნება, რომ გარიდან უყუროს და მერე უკვე მივცემ საშუალებას გამოვიდეს ეზოში, მაგრამ კიდე გიმეორებ, თუ ზაღს გაიხარეთ, არა გასო, მე არაფერს ისეც არ ვაკეთებ, კიდე გიმეორებ, ხო მე ვცდილობ, რომ ადამიანებს და აი ამ საწყალ 14 მეგობრებს დავეხმარო, მაგრამ არა, მე რატო გეუბნებით? დათური სამსახური რო არ გამომივიდეს მეთქი, ხო? მე უნდა მოგაწოდო თქვენი ინფორმაცია და მოგაწოდებ მეთქი. ან მე ან ჩემი რომელიმე თანამშრომელი, ბადი დაგერეკავდა ზაღლის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას მოგაწოდებ. აი ხა თქვენ გახსენით ის ფეისბუქზე შედით და უყურეთ, თვალი ადევნეთ, რა ვიცი, ძალიან კარგად ჩანს ყველაფერი. შესული ხართ, ხო? კარგი, ძალიან ქეთი, ლაივში არის. ხო. კაი, გავედით მაშინ. აი ზაღლები ხედავთ როგორ არიან. აი აი გარეთ ეს უკანა ეზო არის. შევედით ახლა შიგნით. კარგით, მოკლედ ადევნეთ თვალი და რომ შევავთ პირველ მოედანზე, სადღაც 15 წუთში შევავთ იქ. 15 წუთში შევავთ და თქვენ ზახსას ნახავთ მოკლედ რა. კარგით, გაიხარეთ. ბატონო, გავმართი. აბა მოვედი ზაღლები, მოვედი. ქეთი დამეზია, ქეთი. რა, რა. გაგიდა. ბადრი, რექსის გაუში იქ ხარ. აბა წავე. აი ეს არის. კარგი, დაგეჟებული. რაგიდა, ესე იგი მე აქ მოვდივარ. ყველას ესე იგი უნდა რომ ინდივიდუალურად მოვეფერო, აი ესე. საფეთქო. უკარ ამხარეს დაუგე კარები. აბა გადავინაცვლეთ ახლა. საჭველი ყველას გიჭამიათ გავთ ახლა. პედრო, რატო ხარ მოწყენილი? პედრო, მოდიო, რა მოგივიდა, გასო. მოდი, ჩემო. აი თვალი არ მომთხრ, მიყვარხა ხო? აი გამართები ხარ. პედრო, რაიო, მოდი პედროში, მოდი. პედრო, რატო არ მოწყენილი? გაჩერდი. გაგი ბრაზდები მეთქი ახლა. ქეთი ეს არ მომწოს პედრო. მოდი აქ, პედრო, გამოდი. მოდი პედრო, რაი, გამოდი. რატო იყავი მოწყენილი? ჰა? აი გაჩერდი, ბადრი. შენ მოიფერე ხარ მას, თორე არ მასწრის. რა, ხო არ გაჩქობა, აჩვენება. დაგმევლი ხო რა ის ხო ჩაულებრია ჩემო კარგო ანგარიშ რომ მოთეთებულია და ვისაც შეგიძლია თო აი ამ საწყა ზაღლებს დაუდგეთ გვერდში შეგიძლიათ თითო დარი თვეში ჩარიც ბადრი პედრო რაღაცა შენ არ მომწო ხატო და რაგინდა ეს არის ხვიჩა ამას ხვიჩა ქვია ამას პედრო ქვია პედრო შენ რაღაცა
გაჩარდე სადა ეს ხوار გადავიყაროთ ადმინისტრაციის მოედანზე ბადრი იძალი სადა როგითხა პირველ მოედანზე მე გაუში შეიყვანე უკვე პედრო ეს კონჩი პროჩი ხო ეს გადავიყაროთ პირველ მოედანზე? ჩაგეტო არ შეიძლება ამაში 4 მინუტი. გაჩერდი მე. ადმინისტრაციის მოედანზე გამოუშვათ ეს რა. მოდი აქ პედრო. გაჩერდი მე. რა ვიცი ეს საწყა ძალიან იყო. კარგი ხო, კარგი. წამოდი. წამოიყვანე ადმინისტრაციის მოედანზე. ბანი პაუდა გაუკეთე. ში გვერდი დაიჭრე გადავიყანოთ იქით. ბიჭო, რატო ჩხუბ? აი შენი ბრალი არის სულ. რატო ჩხუბ? გამოწე მე, თუ და გადაიყვანე ადმინისტრაციაში. გამოწე, გამოხარჯე. გააღეკარები. შეგაჩინეს აი ჯანო. მოდი შევიდეთ ახლა იქით. დონე. გამოიყარე მოდი ესეც. ვე. გამოიყარე. აბა მოვედი, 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 ჯახი მომიყვანე. გაუშვი ახლა. გაგედე. ეს გამეთერეთ ახლა. ზო. ბიჭო, აი, ლაგი და დედა. გაჩერდი. მოვა შეთანას მოვა. ესე იგი, ეხლა მე თქვენ მინდა გაჩვენოთ აი ზაღი რომელზეც იყო საუბარი. მინდი. ძალიან ძიმეს თურათი გვაქვს ახლა ჩვენ ამ თვითში რა. აი მე შემოვალ ახლა შენთან და თორა დავილაპარაკოთ ერთი რა. ერთი შენ გარეთ და გადაგვიდე. ამას ამას უნდა ახლა სადა სვანერი მიდგა. მოდი, მოვით, მოვით, დაგეთი გარები. მოდი შენთან, მოდი. არა, შენ არა გასა. მიდი, მოდი, მოდი, მოდი შენ. მოდი, მოდი, რაგიდე, კარგი, გავაბარგავი. ჩემი ბრალი ხო არა, აქ რომ მოხდა, ხო? სამწუხაროდ უნდა შეეჩვი ამ რეალობას და თუ თუ ვერ შეეჩვი, თუ ვერ შეეჩვი, რაღაც შენი საქმე ვერ იქნება. კარგად იცოდი და მე და მეჩო მეტი რაგიდე. აი ნახე რამდენი ზაღლია ახ ანალოგიურად მოხდული შესავით. ზოგი პრობლემა მქონდა, ზოგის პატრონს და ზოგის პატრონს რა პრობლემა მქონდა. აი ეს ბორჯომელი ზაღლის შეთან არის საკ და ამას ერთად უნდა იყო, კარგი. აი მე მოვახმო ყოველ საღამოზე, ესე მოგეფერებია, ბა.
საწალე რომ ესადინა. დაიხარე, მიგეშენ. მინდი, მოდი, მოდი, აი აქ ვარ, მოდი შენთანა ვარ, მიგეშენ. მოდი. ხედი. მოდი ამოც ახალი გარე გავუშვათ ერთ ასას. გავიგარები. მაინტერესებს შეზავლები როგორ მიიღე. მედი გადიგარე. მედი გაიქეცე. ბადრი ახლოს იყავი შენ. გარდაჩაგროს რომელიმე. მიდი, მოდი აქ, მოდი, მოდი. აი როგორ მე. დავაგიდგენია, კარებთან მივიდა და საიდანაც შემოვიდა. ხუ. სურამი, გაიყვანე სურამი, მოდია, გაუკეთე ბაუდეგი, აიყვანე. მინდი, მოდი აქ შემთან, მოდი. ჩაი მერე, აი მერე მე. რატო? რატო? ვერ უძლებ ესე, ვერ უძლებ აი ამდე. კივის, აი ამ ზახს. ყველას, ხო? საოცარი დარდი აქვს პატრონის და ცდილობენ გაქცევას. აი ახლა ეს ზაღლიც ხო მინდი შეხედე რა დღეში არის. ერთი სული აქვს როდის გაიქცევა აქედა რა. რატო უნდა ის სახლი პატრონი ენატრია პატრონებობა. აბა რა ვიცი დაგითხრათ შემეკო ტელეფონში რო ელაპარაკეთ და გითხარით იმიტომ გელაპარაკეთ აგიხსენით რომ თუ ზაღლმა ესე გააგზელა ამ ზაღლმა აი ესე წამებით მოკვდება თავშესაფარში რა. თუ შეეჩვია მაგრამ რაში გააგზელეს, მაგრამ ზაღლი რომელიც ესეთი ემოციურია და ესე უყავს პატრონი. აი რაც აი ამ ზაღლის შემთხვევაში გვაქვს, ხო? მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ეს ზაღლი მალე მოკვდება თავშესაფარში რა. მე ვალდებული ვარ ეს გითხრა თქვენ, რატო? იმიტომ რომ წინადო შემთხვევაში მე მოხვდა და საყვედურს მეტყვით, რომ რატო არ გაგავრცელებთ? აი გეუბნები რა. გიგავი ისარ გამოვიდე. დაგე. პედრო, მოდი, მოდი პედრო, მოდი. შენ აქ იყავი, იქითკენ აღარ გადაგიშვებ. დაგე და შენც აქ იყავი. არის და არიჩხუბოთ ერთმანეთში. პოინტერი მოდი შემთან. მოდი აქ. ეს არის ჩვენი პოინტერი. მაგარი ტიპი. მაგარი ტიპი. ეს კიდე ჩვენი სამეფო პუდელი არის. ნახეთ როგორი და კარგი. კარგი, კარგი, ყველა მიყვახართ. ეხლა როგორ ჩხუბი არ გამაგონოთ ერთმანეთში, თქვენ კი არ ჩხუბობთ აქ. პოინტერ, მაგას თავი გაანებე. რაღია, მიყვახართ, ყველა მიყვახართ. კარგი, ეს არის ჩვენი ის პოინტი. აი ეს როგორი შეკრეჭილია, შევჭერით რა პოინტი და ზაფხულში ცხელა აი ამ ხელაშუბაში და მიდი, თქვენათ იყურები შენ კარებისკენ. თქვენათ იყურები მე, თქვენა შეეჩიო აკავრობას, ეცადე რომ შეეჩიო. წინამდე შემთხვევაში აი როგორ ჩუპა მოკდა როგორც ჯინა და რა ვიცი რამდენი ზაღლი დარდისაგან ისე მოგივა შენც ისე უნდა შეეჩიო. კარგი? ეთე დავუყოთ ახლა მე ამ ზაღლების აი ამ შევდით ისე ვიგურზები მე მე ხდები ცუდად სამოთ. აი დათხარი. ეხლა შევედით ჩვენ მეოთხე ვოლიერში. მეოთხე ვოლიერში ყავს არაჩვეულებრივი რუსული ეგრეთ წოდებული გოჩი. რა მოვიდი შენთან, მოვიდი შესაძლო რა. ძაღლები მიყვარს, შენს მიყვარს ხო? ძაღლები ამ დროს იცვლიან ბენს, რა კიდე ლედიკა რა. ესე იგი, ცხარი ჭამის წეში მიატოვა პატრონმა. არაჩვეულებრივი ძაღლია, ძალიან ლამაზი, ჭკვიანი. ეს ლედის კიდე მიტოვებული გამოვიდებული მაგრამ აი ესე მელელა შევაჩვიე თაკეთმა საცხოვრებელში და გაჩუქები ვერ გავაჩუქეთ მაგრამ ცხოვრებას აგზელებენ თუ ვინმე გამოიცა ესეთი ვისაც უნდა ძალით ვისაც ბადრი მოდი გაანებე მაგას თავი მოდი ვიძო, შე ხვალ უთანა. გაანებე მეც რა მიხედოთ ამას.
აი რა შეაბერი ყურებს. ბიჭო, მეორე ზამოიღე რა დავყარავთ, გავშალო აი აქ. აიგოს ქუჩა 26-ში ნომერი. ეს აიღე მეოთხეში ბადრი და მეოთხეში მეორეს არის კიდე გამოიტანე დავყარო. ოჩედი. ბაბი. ბაქსიკო, როგორ ახა ბაქსიკო, თქოს რა. ბიჭო, ლობიო რატო არის ბაქსიკო მე? ქეთი. ორი საერპული შევიტანე, ბაქ. საერთოდ დამოიდეს მას. შეიტანე. ქეთი, ერთი ტომარა ჩაპიარი, მე ბიჭებს ზევით აატანინე რა. ეი გავანაცე. პედრო, მოდი შევჩა. კარგი, შენ გამოდიშებ ახლა, მოდი. აი ეს ვერი. მაგარი, გამოდი, გამოდი, მოდი, გინდა გამოსვლა? თუ არ გინდა გამოსვლა, ماشي გაგიგებ. რა გინდა, რა გინდა. მოდი. აი ბაქსისთან შეგიშებ ახლა, დაგიდე. ეს არის ჩვენი ბაქსუნია. ბაქსი, გამოდი. არაჩვეულებრივი ქართული ნაგაზი, ბაქსი. ბაქსი. მოდი, ჯემი ბაქსუნია, მოდი ჩავწერი რა. ბაქსი ძალიან მაგარი ზაღლია, ქართული ნაგაზი, ახალგაზრდა, სულ რაღაც 2 წლის არის. მაგრამ არ გამოვიშთა არავინ პატრონი. თორე ჩვენთან არის უკვე, რა ვიცი, 1-5 თვე არის ჩვენთან არის, მოდი თორე. ბაქსი, მე ხო გითხარი, ნიჩხუბობ მოდი. ესენი არიან შეესავით მიტოებული ძაღლები არიან, კაცო და ნუეჩხუბები რა გინდა, კაცო, ასეჩი. კარგი, ეს შენ რომ მიგატოვე ეს? მოდი და. არა, ხო შენ არ მიდეს. შო, წავედი მე, სადახვედი შენ? ე. მოგოვის, მოგოვის. ორი მოყარე, დაას. ა ლობიო გავს რესტორანში. ჩვენ მოგესწენებათ, ხო? ჩვენ რესტორნები და მოგაქვს ნარჩენი საგვები, მაგრამ ამ ქვეში ისეთი პერიოდშიც რომ მარტო ლობიო და ლობიოს კიდე აჭამენ ეზაღლები და შივრებიც ხوار დავხოცა. ამიტომ არის საჭირო ჩვენს მიერ ჩარიცხული თვითონ არის, იმიტომ რომ მე ამდე, ხო ვიცი. ამდეს მარტო ერთი კაცი. ძალიან დიდი ახაჩი მოდი გავაკეთე. როდა იმიტომ ვთქვათ ყველას, ხო? აბა მოდი. ჩაი, აი წამოვიდე, მოვიდე. აბა გავაგზელეთ ახლა პირველ მოედანში. პირველ მოედანზე უკვე განახეთ ყველა და ბაბი ჯოხი აიღე. და ჩამოგიდე საიდანაც ახლა. ო, кай ماشي მე ისი ბობი გასაითამაშოს დაუტოვე რა. მოდი, რა ქვია, შენ ვერაფერს განებე თავი დათხარი. ამის ახალს დამავიწყე ეს. კეთი, ამის ახალი გამახსენე. ახლა. მედი არა ის, კაცო, მილდი მგონი. ბატი, გადაურე, ეს ახალი გამახსენე რა. მოდი, მოდი, წამოდი, წამოდი, მოდი, მოდი, წამოდი, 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 შესაძლებელია, მოდი. მოდი მე თვით ჩემთან. თქვენად იყურები იქითკენ, არ მომამეთი არავე, კაცო. შეწასახარა. კეთი დაელაპარაკე და სახელი გითხრა რა. და თუ ნახა, თუ დაინახა ეს აღლი ვაჩვენეთ ბუნდაში ლაივში. ეს ჩვენი ბობიკა არის, ბობიკარის ლაბრადორი, მაგარი ბიჭია, ძალიან ბობიკა, მაგრამ ერთელზე მეტია ჩვენთან არის თავისაფაჟო ვერ გავაჩუქო ბობიკა რა. რატო? იმიტომ რომ აი ესეთი. მინდი, მინდი, ხო, ამინდი ესე იგი, მინდი, ამინდის. ნახეთ ახლა ის. გაი, გაი, გაი.
აშენ ახოს კიდე შენ იყავი აქ აქ დაქტოვი და იყავი აქ არავინ არ დაჩადრა ესე ესე იყავი ესე შენ დაგამწყდებიცოდე გითხარი გაიგე შენ დაგამწყდები მეთქი შენ იცოდე რატო დაძეს ეს რა საინტერესო ნუ აწუხებ წავედით ჩვენი გავიძოთ წავედით ახლა წავედით ამდენ დრო არის ძინა რა ქვია ვოლე ხა მე ხო ვერ მოვატყვინე ჩვენ ხო მეუნე გეზალი გამოვიდეს გამოვიდეს გარი გავუ იარო ჩვენ ერთად იყოს რა მიდი წამოდი წამოდი მიდი წამოდი მოდი მიდი მოდი აქ პედრო იყავი შენ აქ და ის შენც იყავი აქ უფრო მშვიდად იქნები გაიგე პედრო რა გითხარ იყავი აქ ისა პედრო აღარ გადაიყვანოს რა ყველა ძაღლი ჩუქდება ხედა მოვალ ამოვალ ცოტახანი მიდი მოდი აქ მოდი მიდი მიდი მოდი მიდი მოდი ჩემ ხალხო მინდია მიდი მოდი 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 ნუ ხორე გარები ვარ გავიდეს სეტები როგორ ახლა სეტები? იაო, ძალიან მიყვარხა. ქეთი, აი ჩვენი სეტები, აი ჩვენი ვალამაზი სეტები არის არაჩეულებრივი. ესენი კიდე გერმანული ნაგაზები. ეს არის ხატვარი. ეს არის კიდე კახელო წინამდიდა. კახელო, მოდი კახელო. მოდი მომიჩი. კახელო. ლაბრადორი ნელა გაძო თითი კი უნდა ვაჭარო ამაცადე გიჟი ხარშე გიდაპურ შეცა მოვი 3 წლის არის 2 წლის იყო რომ მივიღე სამხო საფაში ლაზუბო ხაბა რატო ეჩხუბები? რატო ეჩხუბები? ტო, რატო ეჩხუბეს? მაგრაქ შემეშე, მოდი ახ. აი გამართი ჩამა, ჩამა, გული ჩამა. გადაიქე სანამა შეჭამს ამოშოდე. ხო, გიყოფოთ ახლა ჩხუბი, მოდი ახ, მოდი აი შემეშე. ჩამა, ჩამა. გათი. ეს რა არის, ტო? ადრი მოდი აქ. ეყოფა, შეჭამა უკვე, მოდი. და საბუთები მინდა და კითხვა გამისვამენ რა კამო. ზაღლი უნდა იცოდე და კითხები. ეს არის სულ, თუ ზაღლი არ ისე, მაშინ რა აზრი აქვს ზაღლის აღარ. ესაც მაშინ შეცოთ, ეს დაიგე. გამოიგე. ახედა. და ეს ამის პირას ესე დაყარე. რა, მოდი წავედი. ე, შენ ისე მაგარ ხარ, მოდი აქ. აი ეს პიტბულის მეტისი, რომელსაც ფეხი აქვს. აუ შეგავიდეს გარე იყოს. ესაც იყოს ღე, არაფერი უჭირს. აბა შე გიფსი დავადეთ რა, და მიყარხა ძალიან. გიფსი აქვს ამას ფერზე, მოდი. გამშობა დიასოლე. 50000-ს. ხო. ლაბრადორი წამოდი ხა გარე. რა ჯერაცო? ეს შეიძლება ისე დადეკვადა. კარი, გავედით ესე იგი. ოღონდ ეს კარები დავკეთოთ შე. ყველა გამოუშვათ ესე რა. ადრი, ეს ძვალი გამოიტანე, მოდი აქ.
მოდი მეთქი აქ. ეხვალი გამოიტანე, რა გაგჭირდება მაგ. შეჭა. ეგძალი ზევით თუ დავიტანო ზევით ის პირველი აა როდია დაო ფოტოზე აბა წავედით ხე საჭველი მეორე გავს ბავშვო შველი ახალი კარტოფილის ქონიათ შემწვარი კეთი ნახე როგორ ჭამენ იმას მაკაროს ამის მოფერება დამოვისა მოდი ბადრი აქ მოდი რაო რაო შეესაძლო ეტრიდან ჩამოვსით ახლა ხო ბიჭო დამაცადე ლაბრადორი ლაბრადორი ბიჭო ნახე ნაინაერი საჭმელია მოხარშული მაკარონი ვალი კარტოფილი აჯაბ სანდალი რა ვიცი რა არის ხო ბადრის მეწყე მოვიდა და შენ მაინდა მაინც მარტო პური გინდა ჭამე პური. შო წავედით ახლა. ეს პურები გამოყარებადი ეს. აი ეს პურს გამოაგდი და წავედით. შო. მინდი. სუფარი გაუკეთოს. ეკასად არის. ლასოთი განმოიყვანეთ ბოლო მოედანზე. ამის ადგილი აქ არ არის. ყველაზე მოჩხუბარია, აი ეს არის ბუტის თავი რა. ვიტო, ეგ დაყარე კურიმან რა და ეს ძაღლი განმოიყვანეთ ბოლო მოედანზე რა. ამასაც ვერ გავაჩერებ. ეს არის ბუტის თავი და ამან გამოიწვია. ეს დაძაბულობა აქ. აბა წავედით ახლა. აი ესე ჩამოგარო, სავსე არის ზაღლებით. სავში საფარი. ორი პური დაუბიღე კიდე რა მაგას. მოვედი, მოვედი, მოვედი და აი ამიტომ ჩვენ იზოლებული ვართ, სანამ არ გაჩვდება ზაღლები, მანამდე ვერ ვღებულობ ფიზიკურად. 412 ზაღლია ახლა თავში საფარში რა. 412 ზაღლი, შეგარმოგდებო. აბა მოვედი ახლა ერთხელ. რა რომა, მოვედი, მოვედი, მოვედი. მოვედი, ყველა სამოა. მოდა ზაღლი. გორი გავიგე. ერთად როგორ არის? ჩვენ ჯერ მარტო ორი მოედანი გამოვიაროთ. განაჩენებს ახლა გავივლი და განახეთ, მე ზევითავარ. რა გინდა, მიყარხარ ძალიან. მიყარხარ, მიყარხარ. ჩვენ მიყარხარ. რა? პარიჩოა, პარიჩოა. კარგი. მოდი. აბა გაფოთ აგ რა მდგომარეობა, კარგად უჭამიათ. აგ ესე ყველაფერი ჭამე, ეს არაფერი დატოვე. მე ნობიოს მიაღოლე, ხომ გვალას მოხარშული. დიდუბე. როგორ ახა შესაძლოა? ვარა შენა და შენი კი ვერ გაგიშო. შენ და გავიშა მეორე ფარს. ლაო, ლაო, ლაო. დიდუბე, როგორ ახლა? და გაჩი. გარები, წავედით. მოდი. დაგედე გარები. ამას გავიღებ. დიდუბე, აი შენი უკანა სასენო ტერიტორია ღია არის და შეგვიძლია წახვიდე უკვე. შო. ცხრეთელო, მოდი. ეს კეთერი სხვას ვერ მიიღებ ეს კეთი. შეშეგვილის კარებ გავა, მოდა მიცეთ საშუალება 250 ძალებმა.
აი რამხელა ძაღლი არის, შეხედეთ. რაო ლამაზე ბუთ. არა ჩეულებრივ ქართული ნაგაზი ძუ. ნახეთ ამხელა თათები აქ როგორ მიყარ ხალხი. ხო ისე ძალიან მიყარ. ხოდა რა არის ის ეშინია, გასა რომ მოდია ხო? როგორ მივიჩიოთო ამხელა? ბომბორა გამოგიშვით გენესები, გამოგიშვით, გამოგიშვით. რაგი მოდი. ხო ვიცი მარა, ცოტა ხანი ახეთ გამოვიშვით რა. აბა მოდი ბომბორი, აბა ნახეთ ეს ამხელა ბომბორა არის რა. იმას არის ბომბორა. მე ბადი პურზე გავაგზავნე და სადა რამე ხარ, მოდი. ჩეთი. ცოტა ხანი იყოს ბომბორა. ბომბორა. ვაში მოდი კიდე ახლოს გავასოთ. აი ეს ესე იგი ულამაზესი თეთრი ქართული ნაგაზი, რომელიც ძალიან ლამაზია, შეხედეთ და გასაჩუქებელია ეს აღი. და ეს მეორე ბომბორა, ეს ხვადი არის, ის ზოარი თეთრი. ეს არის ხვადი ბომბორა, მაგრამ ესაც გასაჩუქებელია, მაგარი ბიჭია ძალიან. ყველა მიტოვებულია პატრონის მიერ. რატო არის მიტოვებული და აბა რა გითხრათ შემოგარგებო. ერგუჯა, რაო, მოვალ შედა გამოდიჯო ერგუჯა. მომეც. აჰ, მოდი აქ. მოდი. მოვალ ადირა ჯეკა, მოვალ თქვენთანაც. ვაი, მით ჩამე, ჩამე, ჩამე. ნადირა ჯეკა, მოვიდი. აი, შენი ნადირა და ჯეკა. აი, კარი საზონელი. მაგარი ტიპია. მურია, მოდი, ნუ მიყურებ შორი და. ვიღავი ჩემო კარგო და უარი გვითხრეს რა. აბა, მოდია გუმბორა. ა. რატო ხარ? აი მიდი. რა? ჩეთი გავედით ახლა, წამოდი. ყველა ძაღლი ჩუქდება, რაც არის აქ თავშესაფარში, ყველა ძაღლი ჩუქდება. აა აბსოლუტურად ყველა ძაღლი არის გასაჩუქებელი. წავედით. ბომბორა ჩუქდება მეთქი, ქეთი ჩუქდება. მორი მომეც მაგა. აი მოდი, მოგიტანე, მოგიტანე, მომეც. აი შე. მე მიდი ხედავს. კრია გენაცვალე და ჩვენ არ გვაძლებენ, აბა რა გითხრათ. მივედით. ხოვეთ, მაგრამ ეზარებათ რომ მოგვიგროვონ იმ ლამაზ ბიდონებში და კრია. აი ესეთი. სულ 12 რესტორანია, რომელიც აი ნახეთ. რომელიც აგზარდება და გვიგროვებს, მაგრამ ნუ ახლა ესაც არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ მოხარშო ლობიოს და კარტოფილს არ ჭამენ ესა. ზახრები მოწამული. გამოგივიდა შე ფეხებზე, რა მოდი გავიმართ, გავიმართ. შემე შე, მიეჩუბები მე, იყავით, მოდია. გავაკეთე, გავედით. ეს რატო არის აქ? დადი, ჩვენ რა ვიცით, დაიცადე. მოდი აქ. მამა, დავი, წამოდი. კარგი. აი აქ ალო. მოდი მამა, მოდი, გამოდი, გამოდი და მე წამოდი. გამოუშვეს და ჩავე, მიდი, კარგი არის, კაცო, კარტოფილი არის, მგვალთ მოგდი, მგვალთ მოხარშული, წავე. რომ მოგშივა შეჭამს, არა უშვეს. ესე გამიგონებს. სად არის სიზავნე? მოდი აქ. მინდი. მინდი, მოდი, მოდი, მინდი, მოდი.
ეს კარები არ გაგებოთ, არ გაიქცეს რა, იყოს. შეიძლება ნათიასთან ავიყოთ ეგ დავტოვოთ რა. ჰე, გალფი, როგორ ახალ გალფი. აბა წავიდეთ აქ ნახოთ რა ხდება. ეს კახელი როგორ მელოდება, შეხედე. მოდი, ბადე მოკიდე ამას ხელი, გაიტანი გარე. მოვაყოლასა, მომოწოდა ხელი ამაცადე შემოვალე ხლა. აი, გადაიწვა ისა თუ რა? ა ჩაუსინე ამ სელექტის. და ეს გაიგეთ. ბადე, დამიღე, მე ხუთე შემოიტანე მეთქი. დაისადეთ, ქეთი დაგეთე გარები. ბადე, მანდ არა დაისადეთ. გეტყვი სადმე უნდა დაყარო, მოდი გენაცვალე. ლომა, მოდი. მოდი. ლომა, ლომა გაჩერდი. აი ესე დაყარე. იქიდგენ, იქიდგენ, იქი ეს, აი მას, ჩო. დაუყარე მეორე აი აქ ესე. დაყარე ეს. ჩო. მიერთვით. მოხარშული. ვერ მიშელია და რა ვიცი ყველაფერი. ეს არის ჩვენი მაგარი. გალფის სეტერი კაჭრეთიდან, მაგარი ტიპია, რა გიდა მიყარხაში ძალიან. წავიდე. აბა წავიდე, სულ რა მე გამოგიშვებ თუ მოიქეცი ჭკვიანად. რა ვიცი როგორ მიყარხაში, რა გასდი ხას. რა კარგი ხარ. კეთი, ბიჭო, რასაკეთებ? დაკეთე გარები. მიდი, მოდი აქ. დატოვე, იყოს, იყოს, იყოს. მოდი გენაცვალე, ეს შენ ძაღლებენა გადაიღო. რას იღებს? ვის? აი ჩვენ ახლა შევედით სტაციონარში. გაჩერდი, ახალო გაჩერდი. გაუში, გაუში, იყოს არა უშეს. სადაც ყავს, აი ეს. მოდია, მოდი შე ლამაზე. ეს მუხრანელია, მუხედა რომ ჩამოვიყანე, ზახი რა მაგარი ტიპია. ეს კიდე სუპა პიტბულის ლეკვი, რომელსაც მანქანა ფეხები მოამწვე ხელხემარში გადატეხე და არაფერი შეიძლება. ეს უკვე გამოჯამთელების პირას არის, შეხედე რა მიყარხა ზარი. რახეთ რა დღეში არის უკვე ხეთ აქეთ მონათე. მანქანა დაეჯახა. გაუკეთეთ ოპერაცია და უკვე დადის ფეზე და მალე ჩაზე იქნება. ეს ზესტა ფონელია. ბადე, დიდი ჯამი აიღე ერთი. სად არის ის? თარო სად არის? ჩამოვიდა. გამოდი ხან, ხა ბადი პრავი დამალაპარაკე ხა. ჯამები რო იყო, მაგრამ სად არის ეს ჯამი ესეთი? დამალაპარაკე ბადი პრავი. ესე იგი, აი ეს იჭრება, ეს იჭრება და გადის ისე. აქედან და მოხდება იგის უკვე ახალი პალატების დამატება და მერე უკვე გაგვიადრულდება. რაგი გამოგიშენ შე, გამოდიშენ, გამოსახეს. დამლაპრაგე ჩხარებ ეს ეგეთი. კაი, კაი, მერე. მე დავიდა ბარიკა. აბა ბიჭო. თაორე გასა მოიდომოს, ორი გაუგეთებელი არაფერი არ არის. ხეთი. თვითონი გავს. გამოლაპარაკე მაშინ. ბადრი გამარჯობა გენაცვალე. ხო, აი მეორე ბადრის ტელეფონი დგერეკა. ბადრი ეტყობა მე ბაში რომ
გითხარი შენ დაგავიწყდეს, ვერ გაითვალისწინე რა. ის კარადა რო ჩამოხსენდი ახლა აი ამ სტაციონარიდან. რაზე ჯამები და წამლები ელაგა. ის მჭირდება მე რო შემოვდივარ ხოლმე აქ სტაციონარში ამ ამავტყობ ძაღლებთან. ის წამლები თაროზე რომელიც დევს ხოლმე, ხო მჭირდება, იმით ვამუშავებ ხოლმე რა და მე მაშინ გითხარი ფანჯარა რო იღება, აი აქ ფანჯარა რო იღება. ხო და თუ არ შეძუხდები გენაცვალე, მაგრამ სიმაღლეც უნდა, სიმაღლეც უნდა ვიცოდე. ხა იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეზე წეკიდა? ოდნავ ქვევითო ჩამოვწიოთ რა. ოდნავ ქვევით როგორ გავაკეთოთ? იცი ბატრი, აი სადაც მეტლახი მთავრდება კედელზე. ხო, მეტლახიდან ესე იგი ჩვენ ფაქტურად რო ავწიოთ. ესე იგი 10 სანტიმეტრი რა. ეგ ორთაროიანია, ქეთი, არაფერი ეთქირა. ოღონდ კიდე ეს უნდა გავითვალისწინო თუ შუშკი იმას ფანჯარას თუ გავაღებთ, ბატრი. ფანჯარა არ უნდა ეგ არ უნდა ეჯახებოდეს აი ამ თაროს რა. ხო. ხო და გიდა მოდი მე ხა მეტკას დავადებ რა. ბატრი, პასტა შევიტარე. მოდი მეტკას დავადებ, ჯობია რა. და აი მეტკაზე დავატერ, ესე იგი, ქვედა ზღვარი სად უნდა იყოს და ზედა ზღვარი, ნუ ბუნებრივია, ავტომატურად დაფიქსირდება ზედა ზღვარი. კარგი? კარგი, ასევე ესე იგი, ფანჯარა რო გაიღება, აი მეტკასაც დავდებ, ესე იგი, ფანჯარა რო არ დაეჯახოს იმ თაროს, გეომგომარობაში რო იქნება ფანჯარა რა. კარგი, ენაცვალე და ხო თუ არ შეძუხდები, ესე არათო ჩაოგიდოთ და კარგი, მაშინ ქვედა ზღვას დაგიფიქსირებ რა. ქვედა ზღვას დავწერ, ქვედა ზღვარი სად უნდა იყოს და მასე და ხო ეს ესე იგი, დაგიწყევ კარგი, გამოგრევოდეს ნახე და შვენიერი გამოვა. კარგი, კარგი ბატონო, კარგი გენაცვალე და ხაგი დაცადე ქეთი ექი ქიაროდება დილი როგორც და პარაკეთ რა. კარგი გენაცვალე, კარგი. ბატი გავასე. დიდო. მეტრიანი მანქანაში მაქვს, მე ვიავიღე, მეტრიანს არ დამავის ხო რა, რომ სწორ მავიღო და დამეტყო საერთოდ აი ეს დაან შეიძლებაების ხო და შენ გამოგიშო ფეხა ცოტა ხეში, ქეთი. აი სა დიდო განს გამოაღერა ბოლომდე ხანჯარა. ფაჟარა გამოაღოთ, ხეთი ჩამოსწყდი ენაცვალე. ეს მიწიოთ. დროებით ეს გაუჭედოთ თვითონ არ მიხოროს. კარი რა რა ამოვარდეს რა გატეხოს და სადაც სამაგს გავუკეთებ მაგრამ აბა ყველას მოგეფერეთ ეხლა მე თქვენად ხო მოგეფერეთ ყველას ეხლა ნახოთ წყალის ამბავი როგორ აგავთ მოდი რაგი და იგი და ყუჩიგი და მოდი და აი ოპა ეს შესაძლოა შემოგი ბაბი ესენი გამომიტანე რომ გარე დაუყაროთ რა ეს გამოდო ხო ნუ წამოიღე არ წირდება მაგრამ მოდი ახლა კახელო, მოდი ჯები, კახელი, მოდი, მოდი, ნახე და მოგიტანე. ეს რა არის? ამას ამას არ შეჭარს. აი. ეს ისე ვაკარი, კაც. ეს რა გამოუშვი? მე საწავიყვანეთ იმ დღეს. ბაბი, ეს ვაშათუნსკალია. ექიდან გადააგდო დათვების კარისკე. და მოდი, მოვედი. ხეთი მოდი ახლა ვაჩვენო ჩვენ როტველერი. ეს საწყალი. რა ტრამირებულებო, აი ეს არის ნაოპერაციები ძაღლო, რასაც ბენზის ოპერაცია გაუკეთეთ. ქეთი აჩვენეგენაც ოლია. ეს კიდე მირა მოგვიყვანა ქალბატონმა. ორსული ძაღლი არის. რა და ეს ახსოდა რა უნდა ახლა ამზახსა ხრა. ესეთ ეს უნდა იყოს. იქ. საიდანაც მოდი, მოდი ვეტერი, მოდი ჯა, ჯა შეესაძღალო. აი ეს როტველერი, რომელსაც წყალი მოიტანე ხეთი. და მოდი, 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 მოდი. ამასაც ბენჯის სულის ოპერაცია გაუკეთეთ, მანქანა დაეჯახა და ტრამვაი ვაჩვენე. აი შეიძლება ნელერა შეოხურსება, აქედან გავჭერი და შტირი, შტირია, და შტირი აქედან ხარეს გამოსულია, შტირი, შტირზე აწყობენ. აი მასე გეუნი, დაო. შე საწრალ ეს გუშინ მივიდა ქეზაღლი მანქანა დაეჯახა და
მეჯისლები აქვს ამასაც. ბაზი აჭამენ ეს ბჭო ვაშს და. რატო უყრით ვაშს თო? აბა მე დიკახელო იქნებ შეშეჭამო. აი ეს. ჩა. ბაზი აკეთე ამოიღე ცოტა და დაუყარე მას. კეთი კოსები გასაც. აბა მოდი. ვიცი რომ გიყვა, კაი, წყალი დალე თუ მომეთე წყალი. აი წყალი დალე. კაი, აი გიდე მოდი. აი. შო. მოდი შესაძლოა. კაი. წყალი რა ყველაფერს მოდეს წაი რა საჭირო. დადე აქ, სამერი ხარ. დადე მეთქი ეს აკაური ჯამები არის გასა. შენ გამოგიშვით რა. მოდი გავიდეთ ახლა. მოდი გამოდი, გამოდი. გამოდი თუ გინდა, გამოდი. დავე მოუსვი. შეგვიძლია ჩვენ გავიღოთ კარი და გარე გავიდეთ. აი და შეიძლება. შენ გამოგიშვით, ქეთი გადი. გამოუშვე ძალი, გადის, გადის მეხურე. რაგინე, კიდე ერთხელ მოგეფერე, რო თუ ყველას მოგეფერებით, აი შეიძლება. ქეთი, ეს როდის გაუშვათი, ქეთი? ეხლა რა არის, მე კონსერვი მინდა, ეს ზამთ როდის გაუშვათ მეთქი. ამას კარგათაა, გული, არაფერი პრობლემა არ არის. აი ეს მოგია. მოგია. იქნეთქი, როდის მე ვარ, მოკდება ის დაძისაგან, ეს. ამას ფაქტურა პრობლემა აღარ აქვს. აი შე. რა არ დაიხშო ეხლა, აი შე. ჩავე. რა გადაგცდა რა. კარგი, მოკლედ. გავეთე, შეტყვილად გაქ იმედი რომ გარე გამოგიშვა. შენი ხერხემალი აღარ ვარ და თათებზე ვერ გაივლი, აქ უნდა იყო, გაიგე? სადამ ციცხო, ციცხლე, ფიცოცხლე, მე თუ ინვალიდისაც შეგვები დავხვალთ იმათზე. გადის ახლა. არ მინდა ჯოფი, რა თქმა უნდა ძახთან ჯოფიას. მერი. გადი ქეთი დრონზე გამოუშვი უკვე და მაქედან გადაიღე. მოდი კახელო, ახოდი. მოდი, გინდა ეს. აი. всё. ახერ ამხელ ადგილი გაქვს ახლაში. წამოდი. აა, კახელო. წამოდი, ახლა მე უნდა შემოვიდე მერე მაინც ზონაში და შე. იქ ვერ გამოდიჭე, ვერ გამოდიჭე, ვერ გამოდი. მოდი ჩერთა, მოდი. რაგი რაგი და ჩავე მიდი კარი შევედი ეხლა შემდეგში ბადრი ხედი შესულთა გაქედე რაგი და რა გამოძავლე ო ყოფილი ყონ გარეთ გადი იყო სანავში ეს კარი ისე ამედი თუ რა ქვია მინდი ხარი ხო ის არის ხო მე მოს ماشي მე მგონი მაგას ბანდუჩენია და დავტოვოთ რა დაი რა გავოს თუ რა ქვია მაგას მინდი ხოლე შემოვა გავა და დაგი ماشي ماشي ნათი ახლა იყანო ძევი დაი გავაგზელებთ ხა გავაგზელებთ მეგობრებო ჩვენ ხა კახერო იყო იმას ვერ გამოგიშვებ ხა აი ჩვენ ხა მივიდართ 38 ვოლიეში ახეთ როგორი ქართული ნაგაზია. აი ეს არის ელგუჯა, ჩემი ელგუჯა, მიდი ელგუჯა, მოდი. მოდი, მოდი. აკეთა არ გაუშვა. ბადრი, შენ რატო არ გვე ინსტრუქციას? შემოიყვანე მიდი. გამოგიჩენე ხარ, ეს არის შენი მოსიწვენტერია, ის ბომბორა და მე ვარ დაეჯახები, ცოტა ხარ გავდი.
გაგიცეთ შეიყვანე დავაი მიჯერდი შეუბერი სადა შემოდი ნახოთ რა სიტუაცია. რა გიხარ რა ხო. ჰე, მიზაცინ. იაო და. მიზაცინ და ჩამოვარდა ძაღლი. აი, აი მიყვახავთ ეს ძაღლი. შემიშვით რა. შეგამოდოთ რა ხდება. აი ესე იჭრება მეგრეთ რა. აი ესე. აი აქამდე. ეს განოდის და სამი პალატა დაემატება კიდე ტრავირებული ძაღლებისთვის და ასევე კასტრაციას, სტერილიზაციას როიწყებ ახლა მასობრივად. ესე დაემატება 1 2 3 პალატა. ეხლა ის ამოიჭრება, გამზადებული არის უკვე. და მოვდივართ აქამდე, ხო? და ისე და 1 2 და აი აქამდე მოვდივართ რა. ეს ფარტი დაჩება. ეს ფარტი დაჩება. აი ამ ძაღლებს, რომლებიც აქ იქნებია, და აქეთ იქნება უკვე. სამი პალატა დაემატება. კარგი, წავედით, გადავედით შემდეგ. აბა წავედი ახლა. აი აქ ხონია დაჩენილი, ბადრი. ხო და თქლეში. გამოუყარი რა. კარგი, გეღობათ ახლა დღეს. შეგხვდა თქვენ? რაო, რაო, მიყარხა ძალიან. გონბორა მოვედი ახლა. მოレ ჩემოგარგებო. ვისაც გაინტერესებდათ. და ჩვენ თავს გვადევნი, წამოდი გონბორა, გამოდი, გადი. და რაღაც ამ ხელ არის ჩვენი ბოლო. დახოჩიქებელი. აბა მოვედი ახლა ქეთო. ბადი შევედი საქ, მოვედი. იყო ჩინური და არ უნდა იყოს ხარისხო. კარგი რიტა, რაგი? მოდი, მოდი ჩემთან, რა, მოდი. მოდი ამარხო, ხო ისო? რა შემაშილა ეს? უნდა იყოს ხარისხიანი აუცილებლად, რაგი და დახეთო. აი, აი შენ დიდი ზვარ. ბადრი. მერე რომ მოჩება იანა ის. აი გე. ეს არ შეშავმოსა. მომეცია, ბიჭო. ეგეთ მივდივარ ხეთ. სა. ე. აბა სოდახანი მაგა. შენ და მაიკლო ფეფის პოლაფეის თქვენი ხმარა ესმის. ე, ეს არის ოპერა, მოდი ოპერა, მოდი, ჩემი ლამაზი ოპერა არის, მაგარი გოგო ძალიან. რა გინდა მოგენა ტრე? ხო, აი მოვედი, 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 მოვედი. აი გემობა დონა. გემობა, ის ეძი ფარხა ძალიან. აი ყველა მიყარხა, ხო? მოდი აქ ესე, დამაცადე ხო. დიდებია, ესენ შეგანახა. აი, ცოტა ლობიო ჩვენ გონია, ხო? დამეთ ლობიო, ბიჭო.
რავით მე ძალიან მიყვარს ლობიო. შენ მოგიყვარს ბარ ლობიო. და ჭამე ლობიო კაცო. აბა შევიდი. ის უთავია სიგრილია, ოპერა კარგად ახალს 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 ძალიან კარგად არის ოპერა, ოპერა წამოვიყვანე, ოპერის გვერდებზე ეკინო წამოვიყვანე, ეს გამოაგდე სამდაჭე, დიდი ძაღლია და მაშინ შარა და ნახე როგორი თბილია და როგორი კარგია. წამოვიყვანე, ისევე ჩვენდა ოპერის ბაქში. არაჩერებელი რაბიონოვოს კითხე, ჩემო კარგო, რაბიონოვოს. თუ ცოფიანია ძაღლი, 10 დღე რატო უნდა ელოდო, ჩემო კარგო. ო, ძაღლი, თუ ცოფიანია არსებობს სპეციალისტი, რომელიც დაუსვამს დიაგნოზს, პირდაპირ. რათ უნდა მაგას მომიყვანე ძაღლი, შევხედავ და გეტყვი, ცოფიანია თუ არ არის ცოფიანი. აბა მოვიდე ახლა, მაგრამ კაი, აბაცა, ბადრი მოდია. გაიტანე 25 შეხვედრაზე შევიდე. შემოიტანია. მოდი, მოდი. მერე დახარ მომიტანე. აიო. აბოტრე, მოდი, დაგდეს ეს. შო, დავით, აბოტრე. ეს ხო დარჩა რა, მოდი. აი. მოდი, შარა თორე მე. დიდი საქმე, დანარჩენი ზაღლები. ველოდებია, ხო და რამდენი არიან, აბა? დადი ესე გვერდზე, გვერდზე დადე, გვერდზე. დავედი. ე, ფუფულა. მოდი. ნახე რა რამაზეა. აბა, ეს სეზონი მაინცა ლეგვია, ჯედა. მილი არ გაგრას, რომელი მოდი. არ გვინდა ღია, იყოს ისინი. აბა მოვედი ახლა, მოვედი, მოვედი. ბადრი ის ხარი არის კიდე, ბადრი. ქუჩაში არის, აი ქუჩაშია ჯავში, საწველია გამოიტანა. სადღაცო როგორ თვალი მომგარი. გამოიტანე? გამოგიტანია. კაი, შემოდი ახლა. შედი. ახლა ჩვენ გადავინაცვლეთ უკვე 22 ოლიაში. ე, შემოგიყვანი ახლა, აი ესე, მეტრის ღირსი არ ახლა. ჩვენ მეიდანი ჩვენ რა. ემი ფოლიგანი, აბა მოვედი, საწღლებო, დაგი. კანით დავადებული ძაღლები რა მოდი ამასე მეტი კანით დავადებული ძაღლები რომლებსაც ტონალობის კურსი უტარდება და მალე მაგარ ფორმაში იქნებია გამოგვიდა გოჩა რა კეთი რა მოდი რა მოდი რა ფრათ ისე ჩვენი წინა გამოვიტანა მაგრამ საჭიროა და ბოლო მოენია გამოვიტანა მოგგები ბოლო მომენტი და გამოვიტანოთი ნაჩვენებად წავით და ამათ მივიდეთ. კარგი, დაიბო, დაკიდე. დაკიდე. ის კასპელი ძაღლი სად არის? კანის დავადები ხეთი? ხო. კასპელი რო ჩამოიყვანე, საწალი გაუბედურებული რო იყო. ეს არის? მე ნახე რომ მოყოჩა და ლაბრადორი, მოდი შენთან, მოდი ლაბრადორი, მოდი საწალი. აი ესაც კანის დაავადებით არის ეს ლაბრადორი და ამასაც მალე მივხედავ და დავაყენებ. აი რამდენი ძაღლია შემოკარგებო და რამდენი. კეთი, თათები მერე ზამოდი ხო. რა? ხო, აი იკორო გეძაღდა დუჭე. მოდი ისი ყვარულო.
გაიგე დედიკო ზახილი შემლამაზო დედას დასუნა მოდივარ იქიდან მოვა დედას სიყვარულო მოვალე ხარ ჯობია თუ დახანი არ შეხო მურე მოვა შენთან ახალო როგორ ახალი ბადი ახალო მინდა და შენ ექსაჯრენ ეს იგავი გადა ნოშილი შეარი ხო და გარემი შევიდა გამიღე უძამეშვიდე აი უძამეშვიდე შევიდა ეს იქა და ეს ეს ძამი გააკეთე სადღაც დაიგა ალიარი რომ დამკბინა ეხა მოდის და მაფერებინებს უნდა ვეკბინე მაინამაინზე შემჩეოდა ჰა შე დამპალო შენ რატომ იგბინე ზუკნა ნახე ბადრი აჰა აა მაშინ აბველა ზაიცი ნახე როგორ მაფერებინეს ეს დამპაზე ძაღლი მაგანი იყო ბაინა მაინც უნდა მაგა 12 შეიძლება მოგაყენა ესე იგი 12 საში ეგრე გამოვიდა აბა ხეთქე რა ხდება ვიცხებო წადი ტიკეთ ეს რა სეთგები არის თო აკეთ რატო გამოთანე აი წავედით. კეთ ვერ მომარათებ თორე შეცემ შეხედო. მაგრამ შეიძლება მოსულთავები. მური არ ეჩხობა ხა შემაგას იყავი თავისუფლად. ე 112 ფოტი აქვს 11 ხა. 112 ახლა. რაგინაში რა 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 ამას სახელი რა ვიცი ჯავო ო ჯავო ესა 112 და 112 და გამოყვალია ესა გამოგიჩა ეს შედით ახლა იქით რომ გამოუშვა მე და ზევით ზევით ამოტარე ხო მოვიტანე ისი ჩემოვიტანე თუ იქიდან დავიდე არა ეხინა დავიწყო, ბოლოდან დავიწყოთ, მაგრამ ის უნდა მომიყვანოთ ბაუტოგით რა. ამინდი. რა? არა მაგას მადავ რენო კარები დავა. დაფად გამომეცე. დაიცადე ავიღო ეხლა თქვენი დასრული. ეს გამოდიჭი გამოდიჭი. ხარია. დაიცადე.
აი შენ ღიას გიტოვებ კარებს. თუ გინდა გამოდი, თუ არა და რავი სიყავე მათ. ბომბორა, საწახვედი ბომბორა. ნადირა. მოდი მოგეფერო ნადირა. გაჩერდით ახლა. ნუ გეშინი, არა ნადირა, არა, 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 განებეთ თავებ. ნადირა. დედის სიყვარულო დედას გუზგუზა დიდი დედას და თვივინ არიდე დედიკოს სიყვარული ვინ არიდე დუჩე დუჩე რა რა ფუფუა ხო დაი ფუფუა დედიკოს ფუფუა ხო ფუფუა შუდი ბოგდის ფუფუა ზიდა სისხლუნია მის თუ რა გჭირს მიყარ ხარ დედასო ანუ ჭუბობ ნუ ჭუ ჭუჩე ხე ავირია მარტო შენია დედა მარტო შენი დედა ვარ რა გეჭუბები დუჩინა დედა რა დაეჭუბე არა არაფერს არ მიდოს ძაღლი ომგრიჯავდა მე ვიდეო ნახე და საძღალი გუჩინა ისე ნერვიულობდა გიჟივიც იყო გამოსლა უნდა და რო გამომეშვა ვე დამბიჯავდა ძაღლი და მიცავდა ჩემი ბიჭო არა მე ძაღმა მიკვინო აი ამ ადგილას ზუსტად დათვების თვალწინ მათია აი ახლა გამოუშვა ბადრი გააუყარებ და გამოუშვა აგე ჩამწიხლა ეს იყო შვიჩი ანუ დღეს არის ქვია ისი დღე ამ კონტო 6 არის ეს ვიტრის მე ძალიან მეშინია გული მისკდა ავირთხაზე დავად გარბიცი ამ წამოვა რა უცებ გამოქანდა და მიკვინა ბადრიმ გამოუშვა და დედაბჭებს კი წამოვიდა давай замоди давай миди а мурия давай тебе мурий ты хочешь говорить а сейчас а ведь он чтобы я могу вот это да иза это кеди да ты сажа мет შეგიძლია გამოხვიდე გარეთ საბადაზე. რასელოდებოდით? რასელოდებით? მე უნდა გავაღო ხო კარები გასულ. კარი.
მურია, მოდი. ასონმედი, იყავ ახლა მათ შვიდა და წყნარა. ჩხუბს არავინ გაპატიებს, იცოდი აქ? არ გაბედო ჩხუბი. დავედი ზევი და მერე ჩამოხედავ კიდე. დაგედე გარემო. დავედი. ასთორმეც ესე იგი ვეძახით ძაღლებს რომლებიც განმოვიყვანეთ ცხოველთა ანუ მერის თავშესაფრიდან დიდი ძაღლები და ვაძაღლებს ესეთი განმოვიყვან დიდი ტანის ძაღლები და რადგანაც სახელები არის ოდნენ პირობითაც ასთორმეც ვეძახით ეს არის ჩვენი როკო როკო ეზა მესამე ტევოლიაში წავედით ეს არის მინდი მინდი წამოდი იქნება აქ დაგაბინაოთ ახლა შენ რათია ხა რა რავიცი, რაღაც. აჩერდი. ვაი, მოდია, ბიჭო, დაბერდი. კარგანა შეიყვანე. სანამ შეიყვანე. კარგანა მოდი, ძემი კარგანა, მოდი. კურბა. არა, მოდი. ოღონდ ახლა. რაგიდა. ნათია მოდი შე. დარზა მოდი. მოდი, მოდი, დარზა. მოდი, ამაზე. მოდი, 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 მოდი. დარზა მოდი აქ. შედი დაზა. შედი, შედი, შედი. ვიტო, რამდენი არის აქ დაჩენილი საჭმელი? მოდი. და გამოიტანე. დაზა, მოდი. დაზა. აბანა. დაზა. ეხა მოგინდა დაზა მაქინა ჩამა? დაზა, აი მოდი აქ არის. დაანა, კაი დაგოთ რა. დაგედე გარო. დაგედე მეთქი არა. შემოიყარე დიტო, დიტო. ჩვენ აქედა რომ გადავიყვანეთ, საწარმოყანეთ ერთი. გაუში რატო? ესე რადომიტო მოიტანე და დადე ესე აი ესე კუთხეში შე ბიჭო ოე აი აქ აი ესე გენაცვალე მიდი აი მერე მეუბნება რატო რატო ხავს აი ესე გითხარი თო გაი გე გავი გავედით წავედი მინდი მინდი შენ აქ უნდა იყო ხა შენ აქ უნდა იყო და არავის არავინ არ დაგშაგრავს. იყავი რა, გაერთე რამდენი ადგილი აქვს? 1 2 3 4 5 6 7 1 2 3 4 5 6 ერთი ადგილი ზედმეტია. წამოდი. მათია, გაანებე და. და, всё. შეყოლა და დიდი ხარ ეხლა მათ. კარგი, მინდი.
მინდი, თოი ძალიან მიყვარს. დავი, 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 დავი. ესე იგი, ხა. არ და, საჭველი გარ. მადი, ისე გამოიტანე მე რექიდან. რო ტარზან არ გამოუშვა. რა, მაგა ისე. ამას როგორ ახალშე? გადი მაშინ გარ უნდა გამოუშვა ცოტა ხანი სანამ შემო. ჩაბიცო და მეორე ჯამი არა გვაქვს იყოს იყოს არგენა კარგი აი სო აბა დამეწიეთ დამაგრებულია ხო ის აბა მოვედი ლეკებო აი ეს გვესა აწყლებო ხე არი ნახე ჯამი აიღე. ალისადა. დალე. აბა გამოიწე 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 ხა გამოიწე დაიკეტო და თუ გინდათ გამოსო გამოდით გავს გამოსასწორი გავა ხაი დაიკეტე ძინას აი რამდენი გან საჭმელი შეგიძლია ჯამოთ აი ლეგვები რამდენი ლეგვი არის გასაჩუქებელი ჯამთელი ლეგვები შეგიძლიათ მომზადეთ და გაჩუქებთ აიშე გამოვა შეზავეთ მე თუ არ ამოუყარე ჩემი ხელი ისე არ ჯამე წალის გავთ მეორე ხარ და სულთა წალი რაგები აი მოდით აქ. მოდი, ვა მოდი აქ ბიჭო. მე შე გავთხილე, გავთხილე.
ორი ფეხის ნაბიჯით არ მოშორდემეთ. აი, მე შენი მუშა კი არა. და შენ შენ უფროს კი არა. როგორ შეიძლება? და. რომიტა რა? დაიბა. ჩარჩი რა, შეიძლება მე. შედა. აბა წავედით ახლა, გამოდით. Всё. Давай, გადავდით ახლა. გობრა შევიყვან, გობრა შევიყვან ახლა, ხე? ორი წავიღე, ბადი და ორი ნაბიჯზე არ მოშორდემეთ, იგითხარი. რა, წავა. კეთი, მოდი ერთი ამით. აი ეს კოკერი მიდა, ვაჩერო. რა, მოდ. ჩა, შენ ვახაზე. აი ეს კოკერი საწყალი, იმის გამო მიატოვეს, ხო? აფისებიანი სივრცეული აქვს. შეხედე ამის ოპერაციის გაკეთება არ შეიძლება. ანალიზები აუღეთ, მეტასტაზები წასულიანი მუცელში და აი საწყალი ძაღლი. ფიქაში დატოვეს, მიატოვეს. ნუ ამის შეხედე. დიდი ხო, დიდი. ლაო, დაგიდე, რა. არა, არა, მე ნუ მეჩხერე, რატო მეჩხერე? მე ხარ მიმიტოვები ხარ, შენა პატრონმა გაქცია და დაქცევა ქუჩაში. არა უშო, შესაძლოა გამაგუშებას გიკეთებს, საჭმელი გააქვს. ბადი წყალი მომესო. კარგი, ჩამოდი, შეგვიდა, შენ წყალს არის ხვევი. აი, ესაც ხო. ამიღე ზამო. ამომიღემეთი, გაიძერი, ცოტა ბიჭო. ჯეგა ლაგი მე ხო დაგიყარეს აი გიდე აი გიდე აუ მე რეგე გარი გუბრა ჩამი მე შევიყვან ახლა მადა ბადი დაგეთე გარები. გარები დაგეთე მეთქი ბადრი. შენ გადი ქეთი, შენ გადი რა. ო ვიცი არა ვიცი. მე ხო გიხარ ორი ნაბიჯით მე გადაშენო. ო ეს ცოტა გაიგებია. რა არის? თუ რამდენი უნდა გიქო ორი ნაბიჯით არ შევდო. კიდე გინდა რომ ქეთი შევდო. Ляо, кага. Кага, боди. Чего бы, боди? Добра, давай. Дамогишев, туда хали, туда давай, туда хали. Яй. Дамойте, хали. Кэти, я ма шиях сенефонда, да, торе киде меоре фехсас дайзияни писоде, да. რა რა მოგივიდა პიტბული მოდი აქ ვის ეჩხუბე მოდი აქ არ გამოხვი მოდი აქ მიდი ქეჩოში უნდა მოკიდო ესაც არის ცი დო მაქს მოდი მაქსი გა მაქსი გიგმინა არა უშა შე მიჩეული ხარ გვენას დაღენას ესე გარის გარეს გაყო ცვირი და უკვინა ამას ერთი საიაკი უნდა მეორე არ უნდა გააღიარები გაიტანეს და იგი დამიჭერებაზე დაგედე გარები მოდი აქ დიდი მოდი აქ ჩაპი მომეთ ნახევარი ჯამი ეპიზოდო რა აი ეს არის ჩვენი მაგარი პიტი მოძუბარი ვერიტას დაღლება სიცხობრება ისეთი დაგლები შემოვიდა ჩვენთან თავშესაფარში ამ ერთი ბიზნესი და იმი შეერი არის არის ვერ გავაცხებ იმიტომ რომ ძალიან ბევრს ეს არის ჩვენი კანგალი, კანგალი ტობი, მოდი ტობი. მოდი და ჩვენი სერაპონა, მოდი. მოდი, მოდი ტობი, მოდი აი. მომეცი ბადე. სერაპონა, რა ვიცი.
სენაბი დაგარი გარა სენაბურა აი ეს გააგანიერე ესე იგი მოდი ტობი დაგარი რომისკი მოდი აქ მოდი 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 სენაბურა მოდი ჩემი სენაბი რომელიც გასაჩუქებელია სენაბი ის ოქსია რო სენაბი ვიძადის ტობი მოდი გე ხო ტობიქია როგორც მოიყვანა ვინც მოიყვანა ეს იმან შეარქვა ტობი მადა ხო გამოქავს დაამდგას ეს ვერეტეუდა სერაპი ვერეტეუდა თავისი დიზაინით ესე იგი ამოჭრა სახლი ქეთია ჩვენ როგორ ამოჭრა ამოჭრა და ეხლა თავისმა შედის მარა სიმარო შემოასხავს იქ მე ნახოთ სერაპი აი სიმარო მოვადა იქ აი ჯუტები გემრია და სერაპი მაგარი ზარ კეთ გავიგეთ რა გაგები გაგები კეთი გამოდი წავედი აი ხა სკუზე გეკრება შრამი დებილი ხა ბობრა სტატუე ჩხუბე ბობრა შემაიმუნო შე აბა მოვედი საქარი ჩვენი მარტა მაგარი გოგო ძალიან მარტა მოდი აი მარტა მოდი აი შე ბიმა თუ ბიმა ხარ აბა შე გასწრელა ფერი და დავა შეუმერე ბადე ეს რამე მომასწრო. ესენი ხოვნა მოვიდა დიქიკე. მოდი, მოდი ენასა, მოდი. ეგ არ მინდა, ეგ არ მინდა, მე ის ოგან დავა. აგ. ბოლოში უნდა მოვატრიალოთ, აი აგ, ბადი ენასა, ეს. ხო, ხო. ეს აი ესე დადეხ. აი. მიდი ჩანაჩენის დადეს. გვეზე დაუდე, ადმინჩასა და წხვე იყოს. შე რა შეგეძლო ისი გააკეთო? დიდო. ერთი საგი მომეც ებარე მაიქ სანამ მე გავაგზელებ ხო? ამაში წყალი ჩასხი სანამ რგვილი არის, უფრო ადვილი გასაერთხია. გამორჩი სანგი. მიდი შე გადმოასხე მაქენენ კარგია. აი რა კარგი აზრი არის ფოტოშოპში რა. კარის ჩას უბრალოდ დაიშოს. დაიშოს ესე რა თქმა უნდა დილ ფიტე ფრადულა ჩარის ხოლმე რა დამასადე. всё, ჩას ხმები. ბადრი. ესაც წამოიღე და გვერდზე დაუდე ოთხით რომ არ დააბრახო და გაჩერდე. მიდი. დაში. იმაში რა დატოვე. ეცეთ. ჯო. წაღრებული მახტებით ფერზე თორე. აბა წავედი. ბობრა, ჭამეშე. დაგიმოტო კიდე, მოდი. ეს არის ჩვენი ბობრიკა, მაგარი ბიჭი. ამა ძალიან ტრაგიკული ისტორია თვით. მიდი ბობრა, მიდი ძალიან მიყვარხა შე და აუ, და ხოიცი რომ მიყვარხა. გობრა დიდი ხანია უკვე ჩვენთან არის, მაგრამ ვერ გავაჩვიეთ, არაჩეულებრივი ქართული ნაგაზია. დავაქნა გობრიკო, ჩემი ბრალი ხო არ არის, ვერ გადაჩვი, წავედ. დავიდეთ. აი კიდე ხე და ჩასკით და გავაჩვი. აბა, ვინ გველოდება? ო, ესენი. ეს ჩვენი ქანა არის, და არის ჩვენი ნომა და ნომასოლი. მოდი აქ, მოდი, მოდი, მოდი. მოდი აქ ლამაზა. მოდი აი. მოდი შეს. მოდი, მოდი, კარგი, მოგეფერები მე. ბადრი, შემე შემოდი ხარ აქ. შემოდი ხარ თუ არა? მოდი აქ. აი ეს აი აქ და ჩო. ქეთი, ბადრი, ბოლომდე, ბოლომდე, ხარ დავით. არა მოვა შეთაქი. ახლა პური მე პური მარტო ესაა და შეიძლება. ხალა. ეს არის ჩვენი ბოჭკა ხალა. ძალიან მაგარი ტიპია, მოდი ხალა. ეს ფორმისელა, ნახეთ რა ხელა არის. არეტევ ამ ისუსში არაფერი. მოდი შეხედე და ხალა მაგარია. ესი ძამით, ხე.
ისეთი. ხო შეგვიძლია დავთ მოდი ქალა აი კიდე ქარი. მოდი ქალა იქ არის გაწ. ჩაბი მომეც, ჩაბი. სავარაუდოდ აი ამ გადამყვანის ბრალი უნდა იყოს ფხიფინებს. ამისი. ამას რო ვატრიალებ იმას შევწორდება. თანახოს მეტად. თუ ადულად ჩაასხეს ეს ორი და მესამეც მოიტანე განაცვალე. სამი სამი არ არის. მოდი ქუთაისი მოდი აქ. აი მოდი ქუთაისი ახლა. ქუთაისი. იგი ჩაპი დაგიყარე, იქე ჩაპი. ჩაპი ხიკარე, მე პირი ეს თავი გენასვალე. მოდი ამას შევდო, დიპლომა მოდი. მოცულო მაი. Zara mudi zara mudi mudi. Vado je ceni mitani gamogan loma. Loma. Adri es. Agaremet. Odi kha gamotrialo. Odi ak. Loma. Loma. ქეთო ეს არის კიდე კოტე მაგარი ძაღლები არიან ორივე გერმანული ძაღლები ვერ გავაჩუქეთ ხო აი გამოდი გავიდე და გავიდე აბა მოდი ერთი ჯამი მიგდებოდი იმაში აი მოდი გავაჩე მათია როგორ ახალი კეთილი მათია აი სარა ჩეოლებრ ზუსულის პანელი ნათია ვერაფრით ორი გამაჩნდა რა ნათი რა ნათი რა რამდენი ხანი დაწესდა ვერ გამაჩნდა ჩამი ნათია მოდი შე ჩამოდი თქ აი დავით ანუ შეიძლება აი ფერში მიჭირა რამდენი არის გარ არი მომეცი მეთქი
Gel gel abi Türk, gel sonra. Gamo güç var ben geldim. Şöyle gamo güç var. Hadi çele bak. Bim ayı da bim ana kere. Lan deni sana bim abi bana şey. Ver gadayı da. Ne bu çalı? Gadayı da. Hadi çok gamo güç var. Modi. Eda çeni gudunda, çeni magabi gudunda. Gudunik, modi ay. Ay da upo stajani bi nadali. Ana veri ga bacha. Tabi, tabi. Bu diye akşam boyu beraber. Dito, artık ya dojo. Ak boyu da ne yapıyor? Sen tümü oraya da. Abi şey mola tüle bozdu. Gamo. Şu abi. Abi. Şimdi Saygıda saygıdır. Biz kutura tamam oluyor. Ama mobilya var netke. Çapı mobilya. Ama mobilya, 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 mobilya. Abi mobilya, saygıda. Ama yine bana dedi ki. Evet, güzel ama gördük. Esari mesinde, esari saat sormedi. Beş güde. Saat sormedi beş güde. Yogur rafa, modu, modu. Mesin bunu mi etsin, tra. Mesin modu. Bunu yanlıyla çay. Mesin hep bunu yok. Togur, nasıl bir tane ara? Abi belki de oraya gelmeye uygun, Togur'u gelmeye uygun. Ne yapayım? Samut keşi. Samut keşi yerine ama abi. Yok ya. Yok. Bu da iyi. Şey öyle. Pozis. Randeni zagli kaçmadı. Otkaç formatı zagli ya, biraz tavşe çapar. Şimdi bu. Sana çapar. Şöyle prometi, şekizli yat. Romelime volü yazı, şefo bayık olsa. Köşe yetki, eti tomara. Saç beni mahutan olsa. Rahu. Esari jokonda, modi jokonda, modi da. Rahu, Tobi. Esari Tobi.
აი ჯოგო, მოდი ჯამე, ტობი. ტობი. ტობი, აა, ბა ჯოგო. ეს არის ჩვენი ჯოკონდა, ამა ჯოკონდა. მოდი აქ. მოდი აქ, აი ახს დაგიღო. ჩა, ჩა, ჩა. რა, რა თამაშია, და ეხლა აბა ნახე, ჩემო გარგებო, რამდენი საათი გვეთ, რაივში ვარ, რამდენი საღრი დავაპურეთ და აბა რამდენი დოჭირდება, რამდენი ენერგია, ჯერ მარტო ამის გაკეთება შემოქეთე, ხო, აი რაც გავაკეთე, აქ შენ გარგებო, რომ მოდი, სარეპერალიო ცალელა ნაგრევები იყო და ნაგავიო, დავასუფთავი ავაში, მე რამდენი ფული დავხარჯე ამის გაკეთებაში. მარტო მე ერთმა გასმა გავაკეთე ეს და თან მეორე ჯერ ავაში, მეორე ჯერ იქიან რო დაანგრია 2015 წლის 13 ივნის არაფერი არ დატოვა იმ თავიდან გავაკეთე შემო გარდა სიტყვაში და შევასრულე 412 ზაღმი ხა თავშესაფარში მოდი აქ რა გინდა დათვალი ეს არის გრომა გრომა მოდი შე რა გითხრა გრომას ფეხი მოტრა და იმით მიატოვა ბატონო ხოდა რამდენ ზაღს ეხმარები ოპერაციას უკეთებთ გული დაგეს მასალა ჩუბი ციტოცხელზე მე აქედა ხდება ამძაღლების გაჩუქება გაჩუქება ხდება კაი დათხარი მიყარხარ ხო და მე თუ ნახეთ როგორ არის თითოეული ზაღლი ხო ჩემთან რომელიმე საერთ რაიმე აგრესია რა გიდა გულა მელახარაგია კი არ მეჩვია მოდი რა გიდა მოდი მოდი გულა მოდი ჩემთან მოდი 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 რა გიდა რა გიდა გულა რა გიდა რა გიდა ხო ის რომ მიყარხარ აი გრომა მოგითხა შემოგითხარად გრომას ეყოლას რა ხო და იმით ვითხოვ ამას ყველაფერს მე ზიკავში რომ აგეთე დიდი ფული მეხარჯია ამაში ყოველფიო რა ჩვენი ორი დარიდოს ქეღანაში აი ესე სიგურჩილე რო არის და ნუ დაჭირდა ყველაფერი მოდიშია ტრაგისტი რო წავიდა სანდო ეს გამიჭირდა არზაღლების შენახა ეს ანუ ზაღლები ხარო ხო შესაძლებელი მილიონი ეხლა გრომა და საგადასახადო ჩუბადე მოდი ჩემოდი გუბი არ გავიგო თქვენ აბა ამიტომ შემოვიფასებო ვისაც გაქვს საშუალება თითოლარი დაეხმაროთ აი ამ საათს უბრალოდ შეიძლება ერთლავიო ჩაურიცხოთ არაფერი მიცით. ჩვენ შეგვეშველები და მადლობელი დაგჩერდით. ასევე ყველა ის ჩინოვნიკები, დეპუტატები, პარლამენტის წარმოების ერთობები, ისინი ვისაც მაგალი ხელფასიკა, ჩვენ ერთლავი ჩაურიცხოთ. აა გუდუნა. არ გინიცხავთ რა თქმა უნდა. სადამდე ესე იგი გაგმები, გაგმები და თუ არა მე მოდი. ყველას. ფუჭაში გაშვება. პარლამენტის უნდა გავუშვა, თავის რეზიდენციაში. არა ჯოკოდა. არა ჯოკოდა, მოდი ჯოკოდა, მოდი არა. ნახე, შეხე, დამაზებული თამას ქეთი. დამაზებული, ეს არის ჯოკონდა. ეს არის მაგარი გოგო ჯოკონდა, რომელსაც პატრონი უნდა, მაგრამ არ პატრონი გამოიჩა და გავაჩუქა. დაი, წავედ გამოგძელე. გრომა, შე მაგრაც, შე მეთქენაც, იგი მაგრაც შე. რაო ჯოსი, მოდი, ჯოსი. რაო. ეს არის ჩვენი სოსული კონდოგა. მაგარი გოგო ძალია. ხოშე გაშია, გოშია. გრომა, დაგაგდე ფიცოდე კიდე. აბა წავედით ახლა. დაიდეთ მეორე ფანას, მომოდენეთ. გაგი. აკაო შენ ბრმა. და 3 112 ზაღლი მოვედი დაო გარგებო. მე რა დამივარდა. უკაცრავ მოდი შეხე გავაკეთე გამარტი გამარტი. ეს კიდე შავი. შავი მოდი აქ. ბრმა მოდი. ბრმა. ნახეთ რა ლამაზი არის. შეხე და რა ლამაზი ზაღლია. ესაც 112 და განოყვაი ზაღლია. სა. ერთი პური შემიძლია. მოდი აქ. მოდი
არიჩხო, მოდი ერთ, მოდი არიჩხო, მოდი, მოდი, მოდი. ბადი, საიგებში არის საჭმელი? არ არის ესე იგი? არ არის. მოდი კიდე ერთი ჩაბი. სამდანდელა ჩა? აა, არის. მომიც რა შემღარე. ჩაღარი, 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 ჩაღარი. ცოტა გეძებადე. დაიძინე, გამიკე. დაიძინე ტიკეტი, მე ვიდე ზახა. Камри, მოდი. მაგერე ვადო. Камри, მოდი, ეს არის ჩვენი კამი, არა შეულებრი. ეს არის თიანეთი და ეს კიდე გიჟი. ოი, წერის მეტი. აბა მოვედი, Камри. Кам, დაგიყარე, მაგ არის მოდი შე. მოდი ეს. მოდი. მაგერე მეძობრის გვევი. უში. აი, პური ჩამოგიყარე. Упси. Всё. Дай полиция. Камри, я сейчас свободазе ხარ, შენ უნდა გამოგიშოთ გარ. Рома. Дай. Сосо, ами дуканай. А. Дай это. Давай, всё. აი შეიძლება შეხვალეს მომერა. კამერა გადა. კაცი დავედი. შევიწრე ჩავედი, ზომ ავიღო. წავიდა. უნდა ხედა გადახედოთ რა შეება ის 112. აბა როგორ არის მან საქმე? ხო არ შულობთ? ეჰე, იგი და კაცი გიჟეს. უბი არ გავიგო მე გარდაშაგრო ეგზავრი. ე, შენ გეუბნები. უბი არ გავიგოთ ხო? მურია. მოდი ახლა ამ რასკადი დავტოვოთ აქ ზაღლები. ეს დავტოვო, და იმედია. მეჩო ვაკავრობას. ერთი დღე დავტოვო, თორე იქ ძალიან ძალიან ჩადო სხვა ზაღლებს და ამ ცოტა აზრი მოიყვანე რა. ვсё, давай, ხეთ საუდი ხო რა შენ. დაგე. ეგ გამოუშვით, ხო შენ. მე კიდე გავალ მაშინ, ხეთ ზაღლები. დავოდი. ეს არის შემოგარგება ახლა 2 საათ ნახევარი რამდენი ხანია რა საათში ვარ? ოი 2 საათ ნახევარი უნდა აიღოს მაგრამ საღამოს და და 2 საათ ნახევარი ხა ჩემამ თერმა უყურა ეს ხო? ამიტომ დავი დავი საერთოდ სახლში ჩვენ ახლა გუდურა მიყარღა ძალიან გუდურა და ჩვენ ვერ გამოგიშოთ თქვენიღა ამიტომ რომელი ჯობია ახლა? რომელი ლაივი ქეთი? მე კითხვა დავსვი. გზა თავშესაფრისკენ თუ თავშესაფრიდან? ლაივი. გუდუნა, გამომიჩი ახლა. მოდი, მოდი, რა გამომიჩი. მოდი. მოდი გუდუნა. მოდი არა, უთერე და. წავედი, მეც მიდავ ბევრი მოგეფერო. მაგრამ ახლა წავედი, წავედი. გუდუნა. მიყარხა. მოდე. მინდი. მინდი შენ რა გონა იყო? სხვა
მაგრამ ვერ დაგწოვე, ბაგო დაიხალეთ ის შენ და ფარ. ოდე, ნუ აი, ოდე შემჭამ რა, უბრალოდ. დავზალეს. ოდე, ოდე შემიდი. ნომა მიყარღაღება წავედი. კეთი წავედი. ალა. დავზალე. არა, დადი იგი, დადი. დადი. აი ესენი დავს გამოსაშვები. გამოვიდეთ ესენი. დავაი დადით ახლა. როგორც არის ჯგუბო არავის, მაგრამ მიგასიგძლებენ, ხო იცი? კეთი. მეტრიანი მიდა, ზობა და მეტკა მიდა დავადო რა, მარკერი მიდა. პედრო, მე შემიძლია შენ გადაგიშვა იქით. იქ ზომა აუდო ფეთი დაუტოვოთ რა. ის. გასახსნა შეიტანე, საშეიტანე, სადა შეიტანე. ახლა გასახსნა. ხო, ხო, შე ეს მოვიდა ზომა. ჩვენ შეგვიძლია ხა გავემშნობთ ჩვენ აყურებას. აბა დროებით ჩამოგარგება, მომავალ შეფერავდეს ჩვენ ახეთ. ახლა საფეს ვაკეთებ. რა ვიცი, მე ამ ჩემ გულთან ერთად შეგეხიდებით, მაგრამ დაგხებით. მე პირველი ისი მიმართა ბიზნეს, ბიზნესმენებს და ყველაი ადამიანებს და ერთი არი არეალობა ჩვენში, აი ა. ასე დაფრი რატო? უფრო ის არის? სამა. პერიოდულად ესაც შეიძლება და ესაც გამძავრდება. თებოლი გამოვიდა, რა უნდა თებოლი, ხო? გამოჩე, ესაც გამოუჩი. თებოლი გამო გამოხვედი. ეს ის არა, ეს გამოდი. ხედა მე. პედრო. პედრო გამოდი ხა. პედრო გამოდი. ხო დავემშვიდე შეგირე ქართული დავაი ვი ამა რაღაც იყავით მეგობრებო